პირველ რიგში მოგესალმებით. მე მინდა განცხადება გავაკეთო. ესე იგი, ჩემს მართლა გავგებარია რა, როდესაც ყველა თანხმდება პოზიცია ოპოზიციაც მათ შორის, რომ ქვეყანაში მართლმსაჯულების პრობლემები იყო და დღესაც გრძელდება. მართლმსაჯულების პრობლემები და ხარვეზები რაში გამოიხატება? გამოიხატება უკანონო და უსამართლო გადაწყვეტილებებში, განაჩენებში, სასამართლოს განაჩენებში. და რას ნიშნავს ეს? როდესაც სასამართლო, მაგალითად, სამართლიანი სასამართლო განხილვის უფლება ეზღუდება ბრალდებულს ამ შემთხვევაში და ადამიანებს, როდესაც ქმედების კვალიფიკაცია, სამართლებრივი შეფასება უნდა იყოს ერთი და არის მეორე. არის დამძიმებული ამ შემთხვევაში სამართლის კვალიფიკაციები, ზოგჯერ არის ესეთი შემთხვევები, როდესაც მტკიცებულები არ არის საქმეში და მაინც მსჯავრდებული ხდება, ესე ვთქვათ, ბრალდებული და დამმართლებელი განაჩენიც არის მხოლოდ რაღაც ფასადური ფორმების და ისეთ საქმეებზე, რომელიც აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, არავითარ ინტერესის, ესე ვთქვათ, სფერის არ არის, შეიძლება საინტერესო არ იყოს და ორი მუხლიდან დაუშვათ წარდგენილი, თუ წავსწრის ორი მუხლი, სხვა შეიძლება ერთ-ერთ მუხლზე რამაზ დევაძის წარდგენილი ჰქონდა მეორე მუხლიც ჰქონდა, ხულიგნობის ბრალდება ჰქონდა ესეთი და იმ მუხლში გაამართლა სასამართლო, ესე ვთქვათ. ეს თვითონ არის აბსურდი და ნონსენსი, იმიტომ რომ ხულიგნობა და თანკრულობა თუ ედება ადამიანს, მაშინ არის დაამძიმებელი გარემოება ეს. ხულიგნური ქვენაგზნობა ქვია მას. ხო და ესეთი არასწორი კვალიფიკაციებით, ესეთი სამართლე უსამართლო სასამართლოს პირობებში, როდესაც ხდება ადამიანებს ჯავდება, ხო, ერთადერთი საშუალება რჩება ადამიანებს ქვეყანაში, რომ გამოყენებული იქნეს პრეზიდენტის შეწყალების უფლება. ვინ თქვა ის საიდან მოიტანეთ, რომ პრეზიდენტის ეს რა ქვია შეწყალების უფლება, შეწყალების უფლებით არ უნდა მოხდეს მართლმსაჯულების ხარვეზების გასწორება, ან მართლმსაჯულების სამართლიანი სასამართლოს, ასე ვთქვათ, პრობლემის გასწორება და ასე შემდეგ. პირიქით, ეს არის ზუსტად მნიშვნელოვანი. სწორედ ამიტომ უნდა იყოს, რომ როდესაც ქვეყანაში არის უსამართლო სასამართლო, ერთადერთი საშუალება არის ის, რომ შეწყალების უფლებით გასწორდეს და მეტნაკლებად აღსდგეს, ასე ვთქვათ, სამართალი, სამართლიანობა. ეს ერთი. რაც შეეხება ზოგადად ამ საქმესთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ საქმეში, წარდგენი ბრალდებაში, მკვლელობის ბრალდებაში, რამაც დევაძე იყო უდანაშაულო, მისი ქმედების კვალიფიკაცია, ჩვენ ამაზე ადრეს გავაკეთეთ, მე მითხრეს რა აზრი რატო ქონდა, რატო არ იყო ამაზე საუბარი და რაღაც. იყო არ იმ პერიოდში ჩვენი პრეს კონფერენციები იყო ძალიან ხშირი. ყველგან ვცდილობთ ამაზე ყველგან საუბრობთ, მათ შორის ტელევიზიებში პრეს კონფერენციები იყო და ასე შემდეგ. დიახ, ხო და აქეთან გამომდინარე საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ დადგა გაუთხრიბლობ დანაშაულებს ადამიანს რეალურად ჩადენდნენ გაუფრთხილებლობითი დანაშაული და ამ დროს ბრალდება არის აბსოლუტურად სხვა და განსხვავებული. რაც შეეხება უშუალოდ როგორ ჩემთვის არის ცნობილია, დაზარებულთან დაკავშირებით, მისი პოზიცია, ასე ვთქვათ, ჩემთვის ცნობილი გახდა 2018 წელს დასაწყისში, როგორც მახსოვს. მან განაცხადა თანხმობა აბსოლუტურად უანგაროდ, სრულიად უანგაროდ, ყოველგვარი შეთავაზების გარეშე, არავითარი მსგავსი მისთან არ ყოფილა. ჯერ დაზარებულს ზოგადად ცოტა ჩემთვის გაუგებარია ესეთი აჟიოტაჟი ამასთან დაკავშირებით და მან თვითონვე, ასე ვთქვათ, თვითონვე იყო მისული, მე არ ქონია იმასთან არავითარი კომუნიკაცია. ამხრივ თვითონ მივიდა ნოტარიუსთან და წარმოგვიდგინა ჩვენ ნოტარულად დამოწმებული, ესე ვთქვათ, თანხმობა შეწყალებასთან დაკავშირებით. მე პირადად მუდმივად, როდესაც ეს საქმე დასრულდა ძალიან, ასე ვთქვათ, ცუდად, უკანონო განაჩენით, ყველასთან მქონდა კომუნიკაცია, ბევრთან მქონდა კომუნიკაცია, ვისთანაც სამეგობრო წრეში საუბრობდი ამის თაობაზე, მე პირადად დამჭირდა ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ადამიანები ხა გავლენის ქვეშ არიან, მედიის გავლენის ქვეშ არიან, ხო, ბუნებრივია, ხო, როდესაც თან განაჩენი დგება და რაღაც. და მუდმივად მქონდა კომუნიკაცია და ვესაუბრობდი მეგობრებსაც, ახლობლებსაც, უცხოებსაც, ვისთანაც მქონდა შეხება, საუბრობდი, რომ ეს არ არის სინამდვილეში, არის სინამდვილეში, ეს არის, არ არის კულობა, რა იყოს სინამდვილეში. და ხალხმა ნახა, ვინც ნახა, დარწმუნდნენ ელა. ვინც რამაზ დევაძეს ხა იცნობს, იმათ იციან, რომ ეს ამის შედეგი არ არის ეს და ძალიან კარგად გაიგეს. მათ შორის როგორც მახსოვს, პენიტენციურ დაწესებულებაში დარწმუნდნენ ამასთან დაკავშირებით.
კონკრეტულად რეკომენდატორი იყო ძალიან გეუნები და ძალიან ბევრი ადამიანი. გეთქვით, აი ჩამოთვალოთ საერთოდ ყველა ფედერაცია ჭიდაობის როგორც მახსოვს. მახჩურის იყო როგორც მახსოვს ფეხბურთის ფედერაციები, სპორტსმენები უამრავი, სახელები, გვარები. ეს შეგიძლიათ, ეს ინფორმაცია არის ღია, ხო? ჩავაუბროთ რაღაც იმებზე. არ არის ეს მარტივია რა. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეტანილი არის 3-4 განცხადება. წინა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და ახლა კიდე. ეს არის ელექტრონულად ყველაფერი. მარტო მე მაქვს საქმის მასალებთან ერთად ეს რეკომენდაციები წარდგენილი ნაწილი, ნაწილი თვითონ წარადგინა ამ ადამიანებმა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და ხო, მათ შორის მეუღლეს, რა თქმა უნდა, ორჯერ თქნა ეს განცხადება გაკეთებული ერთხელ თავიდან და მერე კიდე მეორედაც გაკეთდა ეს მის მიერ განცხადება და აქ არაფერი აღებს დამალული და დაფარული. ღიათ არის ყველაფერი და გეტყვით, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არის ელექტრონულად წარდგენილი განცხადება, თანდართული დოკუმენტები და იქ ჩანს ყველაფერი. ეხლა იმდენია ეს რეკომენდატორი, მე პირადად არ მახსოვს ყველა. მოიპოვეთ განცხადება ყველა თითქმის ყველა მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონი. კი არის ეგრეა. კი ბატონო არის, დარწმუნებული ვარ და მე ხარ არ მისმის რომ ამ სამოქალაქო პირებს, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს უნდა ეყოთ სიმამაცე, სიმამაცე და დადგენ თავიანთი პოზიციას და თუ დაუშვათ არ შეიძლება რომ თუ დაუშვათ მე ვაცხადებ რომ ეხლა მაშინაც ეს პოზიცია მქონდა, ეხლა მარტო ადვოკატს არა, რამაც და ჩემი მეგობარიც არის ამოდროდ და ვიცნობ ბავშვობიდან, დიდი ხანია ხო? არის რა ქვია, ჩემი საქმიანობა საადვოკატო საქმიანობა ამორალურად არასოდეს არ მიქცევია და ყოველთვის ვიყავი სიმართლის მხარეს. რო ყოფილიყო მკვლელი და დამინახა რომ ეს არის მკვლელი, მეტყოდი რომ ეს გამრიცხულია გამართლებელის ისა, შეფასებას გავაკეთე მკიცებულებისას მე პირადად და მეტყოდი რომ აღიარების შემთხვევაში ის 12 წელს კი არა, გაცილებით ნაკლებ საჩეს მიიღებდა. 7 წელს მიიღებდა, 7-დან 14-მდე არის მკვლელობისათვის ისა. გამიგეთ? მაგრამ ეს ჩაითვალა თან ჩვენი პოზიცია, როცა დავაფიქსირეთ რომ ეს იყო სხვა რაღაცა მოხდა, გაუფრთხილება იყო და ასე შემდეგ, როცა ამას ვამბობთ, ეს თან არაღიარებად ჩაითვალა და საკმაოდ 12 წელი გამოვიდა საჩელი. მაქსიმუმამდე მივიდნენ. ეს წარმოგიდგენია თქვენ რა ხდება? მე შემიძლია დავასახელო რამოდენიმე ადამიანი დღესაც კი, რომლებიც უკანონოდ არჩაუდენია, არჩადენი მკვლელობებისთვის ზიანს იხეში. წარმოგიდგენიათ რა ხდება? რაც შეეხება თქვენ თვით რეკომენდატორებს და მოთხოვნა მე შეიტანა რამდენიმე აი ციმანჯი. მოთხოვნა შედის, ეს ხდება ეს პროცედურა და მარტივია ამაში გარკვევა. ესე იგი, ადამიანი წერს შეწყალების თაობაზე განცხადებას. კი, გავისით, მაგრამ აი ვინ შეიტანა? გეტყვით ახლა რა? და არიან ადამიანები, რომლებიც ასევე რეკომენდატორი ქვია პირობებად, გინდა განცხადებული დაარქვი, გინდა რეკომენდატორი დაარქვი, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ ვიცნობთ ამ ადამიანს, ვახასიათებთ დადებითად, არის დადებითი პიროვნება, მისი შეწყალება, დადებითად წაადგება საზოგადოებას და ასე შემდეგ და მიგვაჩნია, რომ ის საფრთხეს არ წარმოადგენს საზოგადოებისათვის, მისი თავისუფლებაზე ყოფნა არ არის საფრთხე საზოგადოებისათვის და გთხოვთ, რომ შეიწყალოთ და გამოვისა რა ადამიანი დაუბრუნდეს საზოგადოებას. აი ეს არის ამის თემა ისა. სასულო პირებიც არიან, არა ერთი. ეხლა სახელები და გვარები ხო მეც აღარ მახსოვს რა ეს სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ეხლა ყველას ვერ დავიმახსოვრებ ხო ზეპირად ხო? გეუბნებით რომ ყველა ჭიჭიდაობის ფედერაცია, ყველა მე მგონი კრივიც არის ფეხბურთის ფედერაცია, ბევრი ადგილობრივი მე მგონი ძალიან ბევრი სპორტსმენი პირადად. ისინი აცხადებენ ხო ვერ გავიგე, მაშინ გამოვალთ და დაუძახეთ ყველას რომ ვინც ახართ მომხრე თუ რა ქვია რეკომენდატორი, გამოდით ქუჩაში და დაგვინახეთ აი თუ როგორ გავაკეთეთ, აი გაუგებარია რა. ეს ხდება ყველაფერი უანგაროდ რა თქმა უნდა რა. ეს რეკომენდაცია, მაგრამ ვერ გავიგე მოთხოვნა შეწყალებასთან დაკავშირებით შეიტანა უშუალოდ ჯავდებულმა. თხოვნა არის მისი, გაზიარებულია უშ მე ვნახე გვერდზე, განცხადება დევს, ძალიან ესეთი ჩემი აზრით ძალიან გულშემძრელი განცხადებაა რა. ჯავდებული, სადაც ითხოვს შეწყალების თაობაზე, როდესაც ამბობს რომ მე არ ჩამიდენი ესა, როდესაც იმძახიან რომ პოლიციელის მკვლელი და არა ვარ, არც პოლიციელები ყავს მეგობრები ძალიან ბევრი, ჩემი ძმაც მათ შორის პოლიციელი იყო და ასე შემდეგ და არავითარი არც კრიმინალური წარსული მაქვს და არაფერი და ასე შემდეგ. არავითარი ნაცნობობა არ ქონია, ჩანს კიდევაც, არავითარი რამაც დავაც აბსოლუტურად დაწერ. ექსპერტი ტყუილს ხوار დაწერდა, შეაფასა და ექსპერტი ამბობს, რომ რა შეფასდა მოქმედებები, რამაც დევოძის მოქმედება თავიდანვე იყო კეთილგანწყობილი, მეგობრული, ესე იგი, მიმართული იყო რაღაც ნორმალ ესა ისკენ და როდესაც ხოლო მის მოქმედების მოქმედება იყო ესე იგი აჟიტირებული, აგრესიისკენ მიმართული, კონფლიქტის მაპროვოცირებელი ქცევები და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ რა ხდება, როდესაც ზიარაღს იღებს ადამიანი და ესე იგი ახორცინებს გასრულებს და თავზიადებს შუბზე ესა რა ქვია და ერთ პირში ჩაუდებს კიდე მე მგონი ამერებს, ხო? აი რამ წარმოიდგინეთ რა იქნებოდა, ხალხი არის შეშინებული. წარმოგიდგენიათ რეალობაში აღიქვით ეს სიტუაცია. რამაც დევაძი არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც ცდილობს მის გამოყვანას. იარაღიანი კაცის ხელში გამოყვანას ცდილობს და მისკენ ახორცინებს უკვე გასროლებს.
აუცილებელი მგერიუს დომარეობაში აი მომენტში. მაგრამ როცა გდებას აკეთებს უკვე, ხო, აგდებს ზირსთან ცდილობს იარაღის განმუხტას, ეს დადასტურებული ექსპერიმენტის დასკვნით, ხო, მაშინ ხდება ეს გასროლა და აქიდან გამომდინარე უკვე გაუხილებელია, განზრახვა არ ქონია ამ ადამიანს. არ ჩურიზების განზრახვა ქონია, არც შეხება არ ქონია მასთან. ჩანს კიდევაც სახეს როდესაც გამოყოს კეთილი განწყობილი, არც უყვირის, არც ხელს უტყავს და არაფერი რა. თუმცა შეიძლება ესეც გაეკეთებია და არ იქნებოდა დაუშვათ მისთვის ეს მისი ფიზიკური ძალიდან გამომდინარე ეს პრობლემა, მაგრამ ცდილობ აი ხო და ხო რა შეიძლება ხა უშუალოდ შეწყალების საკითხს ალბათ გაინტერესებთ, ხო? როდესაც არის ამაზე საუბარი ხა საზოგადოება უნდა იყოს მართლა არ ვიცი კომპეტენციის პრობლემაა თუ არის ვერ გავიგე რა. შეწყალების უფლება არის პრეზიდენტის პრეროგატივა, ხო? ექსკლუზიური და დისკრეციული უფლებამოსილება მისი. დისკრეციული ნიშნავს იმას, რომ შესაძლო უფლებამოსილებიდან, ესე იგი, მისი უფლების თავისუფლება აქვს. უნდა შეიწყალებს, უნდა არ შეიწყალებს. აი მაგალითად წინა პრეზიდენტის შემთხვევაში. მე მაშინაც შეტანილი ქონდა ეს შეწყალების თაობაზე, რამაზდევალის შეწყალების თაობაზე წარდგენილი ქონდა მტკიცებულები ყველაფერი. დადებითი რეკომენდაცია იყო როგორც მახსოვს რა და დადებითი რეკომენდაციაც იყო შეწყალების კომისიისგან როგორც მაგ როგორც მე ვიცი როგორც ჩემთვის ცნობილია იმიტომ რომ გაეცნენ ამას და როგორც ჩემთვის ცნობილია მაგრამ ერთ-ერთი შეწყალების დროს ისევ ატყდა რაღაც აჟიოტაჟი და პრეზიდენტი შეჩერდა თუ რაღაცა ვეღარ გაბე ხო აღარ ვიცი შემდეგ ბოლოს უკვე პრეზიდენტობის მის პროდენტ ბოლოს კიდე იყო მე როგორც ვიცი სიაში უნდა შეწყალებოდი ვინც აკმაყოფილებდა მაშინდელ კრიტერიუმებს შეწყალებისას, ესე თქვა, დადგენილ კრიტერიუმებს, ესეც კაციც იყო მე როგორც ვიცი და მაშინაც რაღაც ახალი შეწყალების გამო კიდე ატყდა, რაღაც სიუჟეტი გავიდა და კიდე შეჭერდა ეს შეწყალება და ვერ გაბედა და დარჩა შეუწყალებელი. ისევე როგორც ეხლა დარჩა, ჩება ბევრი ადამიანი შეწყალების გარეშე. შეწყალებაზე ეხლა იქნება 100 სხვა სხვაობა, ხო? ბუნებრივია, ხო? ზოგი ხა ადამიანი იმას ვისაც აქ ვერ მოთხოვ სამართლებრივ შეფასებებს ძალიან ბევრი ადამიანს, ხა? მაგრამ რაც არის სიმართლე, რაც შეიძლება იმას რომ აი კომისია უნდა იყოს, არ არის ეგრე? კომისიას ქმის ერთ პრეზიდენტს ქონა თავისი ესე თქვა შეხედულება ამასთან დაკავშირებით და შექმნა კომისია და დაადგინა თავის კრიტერიუმები შეწყალების მეორე პრეზიდენტს შეიძლება სხვა კრიტერიუმები ქონდეს აბსოლუტურად რა გამიგეთ ეხლა ვიღაცა რომ ამბობს მე დავადგინე ეს კრიტერიუმები და ესე უნდა მოხდეს რატო უნდა მოხდეს ესე არ ამართლებს რა თქმა უნდა შეწყალება უნდა გაგძლდეს და შესაძლებელი არის ძალიან ბევრი ხალხო ძალიან ბევრი ადამიანია შეწყალებელი უკანონოდ უსამართლოდ ზიან ციხეებში ვინ შეიძლება და პრეზიდენტმა შეიძლება? ვინ თქო რა ეს პრეზიდენტი? მაგას ამოს ხო, როგორ შეიძლება? პრეზიდენტი არის მე ვფიქრობ, მე მინდა მადლობაც გადაუხადო, ძალიან ეს ღირსეული და პრინციპული და გამბედავი და ესეთი ადამიანი ჩანს. მე სიმართლე გითხრა და არ ვიცი, მაგრამ აი პატივისცემია, იმიტომ რომ ის ამბობს იმას, რაც უნდა თქვას, იმიტომ რომ მართლა ეგრეა რეალურად. ეხლა რამდენი უნდა შეიძლება სკოლაზე დაუს მიხვდეთ და კითხები დაუსვათ თანაც ესე იმან გითხრა ეს რაღაც ქართული ის არის მე მგონი რაღაც არ ვიცი რა საზოგადოების დახრეჩის თუ რაღაც იმისგან გამომდინარე რაღაც ისე ეს რა უბედურება რა მე მინდა თქვა კიდე განცხადებაც გავაკეთო ასეთ პირობებში აი რაღაც პოზიცია და ოპოზიცია კი არა და საზოგადოებაში კი არა აი რაღაც ცივი ომი მიმდინარეობს რა ამათ რომელიც საშუალება ერთმანეთს იარაღსაც ესროდნენ და იმდენი სიძულვილია და იმდენი ბოროტება თუ კითხობი გაქვს დამისვით ნებისმიერი კითხვა. თორმე დააფიქსირა თავის პოზიცია, გამიგეთ? კომუნიკაციის გარეშე თავის თქვა მოფრინდებოდა ეს წერილი. კომუნიკაცია იყო ის, რომ მისი პოზიცია ჩვენს გახდა ცნობილი და წარმოგვიდგინა თავისი განცხადება. და მე როგორც ვიცი, ერთ-ერთი ბოლო განცხადება თვითონ მიიტანა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ბუნებრივია ამ პირობებში ხა ნებისმიერი ადამიანი აი ფსიქოლოგიური თვითონ რამაზდევაძეც რა ამ პირობებში ხა ხო წარმოგიდგენი როგორი ფსიქოლოგიური
ზეწოლის ქვეშ არის და აი რა მდგომარეობა. ყველა ადამიანს აქვს ეგეთი განცდა, ხო? მათ შორის ეხლა წარმოიდგინე ესეთი რაღაც გამოიწვია ამ პოლიფორმა და ყველა გადაწყვეტილებაზე ესეთი აჟიოტაჟი ალბათ ხდება ეს და ალბათ ესეთი ხელგულზე მიღებული გადაწყვეტილებაა ეს ალბათ, არ ვიცი რა თუ არის ექნება. თუმცა ჩემი პოზიცია როგორც ადვოკატის და როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლის და აქტიური ადამიანის, ჩემი ეს ესეთი პროფ არის ის რომ შეწყალება კი არ უნდა შეჩერდეს, უნდა გაგრძელდეს. და უნდა შეწყალებული იქნენ რაც შეიძლება მეტი ადამიანები, ის ადამიანები, ვინც უკანონო ძიან ციხეებში. წარმოვიდგინეთ თქვენ თავზე რა, ადამიანი რომელიც არ ჩაუდენია მძიმე დანაშაული და ძის ციხეში. სასამართლოში ვერ მართლდება, ყველა გამოდის ლაპარაკობს რომ სასამართლოში სამართლას ვერ იპოვი, მაშინ სამართლას ვერ იპოვი, ეს ხალხი რო რა ქნა სამხალხმა, ვინც უკანონო და უსამართლო ძია არიან გასამართლებულები. სამართლებრივი შეხედოთ თუ განზრახულობა ადამიანში არ ჩანს. კი. განზრახულობა არ იყო, რა თქმა უნდა და იცით რა მხელა განსხვავება განზრახულობას და გაუფრთხილებას შორის? 2-დან 4 წლამდეა გაუფრთხილებო თქვენ, სიცოცხლის მოსპობა. კვლელობა არ ქვია მაგას. გაუფრთხილებული დანაშაულს კვლელობა არ ქვია. კვლელობა არ მხოლოდ განზრახ და გაუფრთხილებით სიცოცხლის მოსპობა. ეს შეიძლება მოხდეს ავარიის შემთხვევაში ხდება ეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყოველთვის შეიძლება. ამავდროულად მე მინდა განმარტო საზოგადოება ეს მე არ მახსოვს განაჩენი ჯერ ბოლო პერიოდში ალბათ აწმეულები, სადაც მაგალითად და ესე თქვა შემამსუბუქებელი რა ქვია, აი არსებობს ესეთი როდესაც აუცილებელი მოგერიების პირობებში ჩაიდენს ადამიანის კვლელობას ან ჩაგვლის, სადაც ითხოვს შეწყალების თავებს, როდესაც ამბობს რომ მე არ ჩამიდენია ესა, როდესაც იმძახიან რომ პოლიციელის მკვლელი და არა ვარ, არც პოლიციელები ყავს მეგობრები ძალიან ბევრი, ჩემი ძმაც მათ შორის პოლიციელი იყო და ასე შემდეგ და არავითარი არც კრიმინალური წარსული მაქვს და არაფერი და ასე შემდეგ. არავითარი ნაცნობობა არ ქონია, ჩანს კიდევაც, არავითარი რამაცდევაც აბსოლუტურად დაწერა. ექსპერტი ტყუილს ხوار დაწერდა, შეაფასა და ექსპერტი ამბობს, რომ რავი შეფასდა მოქმედებები, რამაცდევაძის მოქმედება თავიდანვე იყო კეთილგანწყობილი, მეგობრული, ესე იგი, მიმართული იყო რაღაც ნორმალ ესა ისკენ და როდესაც ხოლო მის მოქმედების მოქმედება იყო ესე იგი აჟიტირებული, აგრესიისკენ მიმართული კონფლიქტის მაპროვოცირებელი ქცევები და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ რა ხდება, როდესაც იერახს იღებს ადამიანი და ესე იგი ახორცილებს გასრულებს და თავზიადებს შუბზე ესა რა ქვია და ერთ პირში ჩაუდებს კიდევ მიგონი ამერახს, ხო? აი რამ წარმოიდგინეთ რა იქნება, ხალხი არის შეშინებული. წარმოგიდგენიათ რეალობაში აღიქვით ეს სიტუაცია. რამაც დევაძი არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც ცდილობს მის გამოყვანას, იარაღიანი კაცის ხელში გამოყვანას ცდილობს და მისკენ ახორცილებს უკვე გასროლებს. აუცილებელი მოგერიუს დომარეობაშია იმ მომენტში. მაგრამ როცა გდებას აკეთებს უკვე, ხო? აგდებს ზირსაც ცდილობს იარაღის განმოხტას, ეს დადასტურებული ექსპერიმენტის დასკვნით, ხო? მაშინ ხდება ეს გასროლება. აქედან გამომდინარე უკვე გაუფრთხილებელია, განზრახვა არ ქონია ამ ადამიანს. არ ჩურიზების განზრახვა ქონია, არც არის თუ და არც შეხება არ ქონია მასთან. ჩანს კიდევაც სახეს როდესაც გამოყოფს კეთილგანწყობილი არც ყვირის, არც ყვი, არც ხელს უტყავს და არაფერი რა. თუმცა შეეძლო ესეც გაეკეთებია და არ იქნებოდა დაუშვათ მისთვის ეს მისი ფიზიკური ძალა და გამომდინარე ეს პრობლემა, მაგრამ ცდილობ, აი ხო და ეხა ხო რა შეიძლება ეხა უშუალოდ შეწყალების საკითხს ალბათ გაინტერესებთ, ხო? როდესაც არის ამაზე ისა საუბარი ხა. საზოგადოება უნდა იყოს მართლა რა ვიცი, კომპეტენციის პრობლემაა თუ რა არის, ვერ გავიგე რა. შეწყალების უფლება არის პრეზიდენტის პრეროგატივა, ხო? ექსკლუზიური და დისკრეციული უფლებამოსილება მისი. დისკრეციული ნიშნავს იმას, რომ შესაძლო უფლებამოსილებიდან, ესე იგი, მისი თავი უფლების თავისუფლება აქვს. უნდა შეიძლება უნდა არ შეიძლება. აი მაგალითად წინა პრეზიდენტის შემთხვევაში მე მაშინაც შეტანილი ქონდა ეს შეწყალების თაობაზე, რამაზდევაძის შეწყალების თაობაზე წარდგენილი ქონდა მტკიცებულები ყველაფერი. დადებითი რეკომენდაცია იყო როგორც მახსოვს რა და დადებითი რეკომენდაციაც იყო შეწყალების კომისიისგან. როგორც მაგ, როგორც მე ვიცი, როგორც ჩემთვის ცნობილია, იმიტომ რომ გაეცნენ ამას და როგორც ჩემთვის ცნობილია. მაგრამ ერთ-ერთი შეწყალების დროს ისევ ატყდა რაღაც აჟიოტაჟი და პრეზიდენტი შეჩერდა თუ რაღაცა ვეღარ გაბე, ხო, აღარ ვიცი. შემდეგ ბოლოს უკვე პრეზიდენტობის მის პრობლემას ბოლოს კიდე იყო მე როგორც ვიცი, სიაში უნდა შეწყალებოს ვინც აკმაყოფილებდა მაშინდელ კრიტერიუმებს შეწყალებისას, ესე თქვა, დადგენილ კრიტერიუმებს, ესეც კაციც იყო მე როგორც ვიცი და მაშინაც რაღაც ახალი შეწყალების გამო კიდე ატყდა, რაღაც სიუჟეტი გავიდა და კიდე შეჭirdა ეს შეწყალება და ვერ გაბედა და დარჩა შეუწყალებელი. ისევე როგორც ეხლა დარჩა ჩება ბევრი ადამიანი შეწყალების გარეშე. შეწყალებაზე ეხლა იქნება 100 სხვა სხვაობა, ხო? უნებრივია, ხო? ზოგი ხა ადამიანი იმას ვისაც აქ ვერ მოთხოვ სამართლებრივ შეფასებებს ძალიან ბევრ ადამიანს, ხა? მაგრამ რაც არის სიმართლე, რაც შეიძლება იმას რომ აი კომისია უნდა იყოს, არ არის ეგრე. კომისიას ქმის ერთ პრეზიდენტს ქონა თავისი ესე თქვა შეხედულება ამასთან დაკავშირებით და შექმნა კომისია და დაადგინა თავის კრიტერიუმები შეწყალების. მეორე პრეზიდენტს შეიძლება სხვა კრიტერიუმები ქონდეს აბსოლუტურად, რა. გამიგეთ? ეხლა ვიღაცა რომ ამბობს მე დავადგინე ეს კრიტერიუმები და ესე უნდა მოხდეს. რატო უნდა მოხდეს ესე?
არა მართლა რა თქმა უნდა შეწყალება უნდა გაგძლდეს და შესაძლებელი არის ძალიან ბევრი ხალხო ძალიან ბევრი ადამიანია შესაძლებელი უკანონოდ უსამართლოდ ზიან ციხეებში ვინ შეიწყალა და პრეზიდენტმა შეიწყალა ვინ თქო რა მაგას ამბობს ხო ისე პრეზიდენტი არის მე ვფიქრობ მე მინდა მადლობაც გადაუხადო ძალიან ეს ღირსეული და პრინციპული და გამბედავი და ესეთი ადამიანი ჩანს მე სიმართლე გითხრა და არ ვიცი მაგრამ აი პატივისცემია იმიტომ რომ ის ამბობს იმას რაც უნდა თქვას იმიტომ რომ მართლა ეგრეა რეალურად ეხლა რამდენი უნდა შეიწყალოს ყველაზე დაუს მიხედა და კითხები დაუსო თანაც ესე იმან გითხრა ეს რაღაც ქართული ის არის მე მგონი რაღაც არ ვიცი რა საზოგადოების დახრეჩის თუ რაღაც იმისგან გამომდინარე რაღაც ისე ეს რა უბედურება რა მე მინდა თქვა კიდე განცხადებაც გავაკეთო ასეთ პირობებში აი რაღაც პოზიცია და ოპოზიცია კი არა და საზოგადოებაში კი არა აი რაღაც ცივი ომი მიმდინარეობს რა ამათ რომელიც საშუალება ერთმანეთს ერთხელ ესროდნენ და იმდენი სიძულვილია და იმდენი ბოროტება თუ კითხები გაქვს დამისვით ნებისმიერი კითხვა ხოლმე დააფიქსირე თავის პოზიცია, გამიგეთ? კომუნიკაციის გარეშე თავის თქვა მოფრინდებოდა ეს წერილი. კომუნიკაცია იყო ის, რომ და მისი პოზიცია ჩვენ ჟღახთა ცნობილი და წარმოგვიდგინა თავისი განცხადება. და მე როგორც ვიცი, ერთ-ერთი ბოლო განცხადება თვითონ მიიტანა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ბუნებრივია, ბუნებრივია ამ პირობებში ხა ნებისმიერი ადამიანი, აი ფსიქოლოგიური თვითონ რამაზ დევაძეც რა ამ პირობებში ხა ხო წარმოგიდგენი როგორი ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ არის და აი რა მდგომარეობა. ყველა ადამიანს აქვს ეგეთი განცდა, ხო? მათ შორის ხა წარმოგიდგენი ესეთ რაღაც გამოიწვია ამ პოლიფორმა და ყველა გადაწყვეტილებაზე ესეთი აგიოტაჟი ალბათ ხდება ეს და ალბათ ესეთი ხელგულზე მიღებული გადაწყვეტილებაა ეს ალბათ, არ ვიცი რატო არის ეგ, მაგრამ თუმცა ჩემი პოზიცია როგორც ადვოკატის და როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლის და აქტიური ადამიანის, ჩემი ეს ესე ვფიქრობ, არის ის რომ შეწყალება კი არ უნდა შეჩერდეს, უნდა გაგრძელდეს და უნდა შეწყალებული იქნენ რაც შეიძლება მეტი ადამიანები, ის ადამიანები ვინც უკანონოდ ზიანს შეხებს. წარმოვიდგინეთ თქვენ თავზე რა, ადამიანი რომელიც არ ჩაუდენია მძიმე დანაშაული და ზის ციხეში. სასამართლოში ვერ მართლდება, ყველა გამოდის ლაპარაკობს რომ სასამართლოში სამართლას ვერ იპოვი, მაშინ სამართლას ვერ იპოვი, ეს ხალხი რო რა ქნა სამხალხმა, ვინც უკანონოდ და უსამართლოდ არიან გასამართლებულები. სამართლებრივად კი, განზრახულობა არ იყო რა თქმა უნდა და იცით რა მხელა განსხვავება განზრახულობას და გაუფრთხილებას შორის? 2-დან 4 წლამდეა გაუფრთხილება თქვენ, ესა სიცოცხლის მოსპობა. კვლელობა არ ქვია მაგას. გაუფრთხილებული დანაშაულს კვლელობა არ ქვია. კვლელობა არის მხოლოდ განზრახ და გაუფრთხილებით სიცოცხლის მოსპობა. ეს შეიძლება მოხდეს ავარიის შემთხვევაში ხდება ეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყოველთვის შეიძლება. ამავდროულად მე მინდა განმარტო საზოგადოებას, ეს მე არ მახსოვს განაჩენი ჯერ ბოლო პერიოდში ალბათ აწმეულები, სადაც მაგალითად ნა ესე თქვა შემამსუბუქებელი რა ქვია აი არსებობს ესეთი როცა აუცილებელი მოგერიების პირობებში ჩაიდენს ადამიანის კვლელობას ან ჩაიდენს ეფექტის აფექტის მდგომარეობაში ეს იმას ნიშნავს ეს რა დათავისუფლებს ადამიანს პასუხისგებლობისგან აი მაგალითად თქვენ ეხლა ადამიანმა რომ იარაღი მოგიშვიროთ და დაუშვათ თქვენსკენ და აშკარად გზნობდეთ საფრთხეს და თქვენ დაასროთ მას და მოკლოთ თქვენ თავისუფლდებით პასუხისგებლობისგან მაგრამ ამ სასამართლოს პირობებში თქვენ წაგიყენებენ კვლელობისთვის ბრალს შეიძლება დაამძიმისთვის კი